თვითმმართველობის კოდექსი პოლიტმეტრის საზომში საუამშვიდობის. ეს თუ განხორციელდა ჩვენ მივალთ საქართველოს დაშლისათვის, დარღვევისათვის, ყოველი რაიონი უნდა უშუალოდ დაკავშირებული იყოს ჩვენს ხელისუფლებასთან. მინდა მივმართო ჩვენს პარლამენტს და ჩვენს ხელისუფლებას, რომ გაითვალისწინონ ეს საშიშროება. პატრიარქის მოწოდება ხელისუფლებას, რაზეა საუბარი თვითმმართველობის შესახებ კანონპროექტში. თუ ვინმე ასე წარმოაჩენს ვითარებას, რომ თვითმმართველობის შემოღებით ერთიანობას ექნება საფრთხე, მაშინ სრულიად ბუნებრივია მისი უწმინდესობის შეშფოთება და შეწუხება. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა, მათ შორის მისი უწმინდესობაც, ძალიან მალე დაინახავს, რომ აქ მსგავს არაფერზეა საუბარი. გაგრძელდება განხილვები, ესეთ შემთხვევაში იქნება წარმოდგენილი უფრო მოდიფიცირებული და დახვეწილი ვარიანტი, თუმცა კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ იმას, რომ საფრთხეები, რომელზეც იყო საუბარი, არის არაარსებითი. როგორ მოდიფიცირდება ამ დროისთვის არსებული პროექტი? ვინ რა დოზით ემხრობა მაღალი დამოუკიდებლობის მქონე თვითმმართველობების ჩამოყალიბებას? საუბარი იმაზე, რომ ეს არის ქვეყნის დაშლის გეგმა, არის უკეთეს შემთხვევაში სრული გაუაზრებლობა ამის და კატეგორიას მიუღებელი ჩემთვის. უნდა გვესმოდეს, რომ საქართველოს სახელმწიფო და ეკლესია არის გაყოფილი. უწმინდესობას ჰქონდა ეს პოზიცია. ბუნებრივია, ასეთ შემთხვევაში საჭიროა მეტი დისკუსია, მეტი განმარტება, მეტი სიცხადის შეტანა. რა წერია პროექტში? პოზიციები პოლიტმეტრში. დავით ნარმანია რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი, კოდექსის ავტორი. დეკანოზი დავით ჩარაშენიძე, საპატრიარქოს წარმომადგენელი. დისკუსიის ნაწილი დავით ბერძენიშვილი, რესპუბლიკური პარტია, ზვიად ძიძიგური კონსერვატიული პარტია, პარლამენტის ვიცე-სპიკერი. ნინო ლომჯარია, სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება. მამუკა აბულაძე, თვითმმართველობის ეროვნული ასოციაციის პრეზიდენტი. ჯონდი ბაღათურია, ქართული დასი. მანანა ნაჭყებია, ახალი მემარჯვენეები. გიორგი ახვლედიანი, ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობა. ენდეთ პოლიტმეტრს. პარლამენტის თავმჯდომარე აზუსტებს, რომ პატრიარქთან შეხვედრისას თვითმმართველობის კოდექსზე საუბარი ნამდვილად არ ყოფილა. დავით უსუფაშვილი ამბობს, რომ ხელისუფლება შეეცდება ადგილობრივი არჩევნების ზუსტი თარიღი, რაც შეიძლება მალე გამოაცხადოს, რომ ეს არ გადაცდება კონსტიტუციით დადგენილ ვადებს, ანუ ივნისის პირველ ნახევარს. თუმცა მანამდე დასასრულებელია მუშაობა თვითმმართველობის კოდექსზე, რომლის ირგვლივაც ბოლო დღეებია მოსაზრებების მრავალფეროვნება შეინიშნება. დისკუსია განსაკუთრებით გააქტიურდა მას შემდეგ, რაც საკუთარი პოზიცია გამოხატა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა. უკვე მის პოზიციაზე მოსაზრებები გამოთქვეს ხელისუფლებამ, ოპოზიციამ, არასამთავრობო სექტორმა, პოზიტიურიც, ნეგატიურიც. თვითმმართველობის კოდექსი იქნება დღეს კვირის პოლიტმეტრის თემა და ჩვენ თავარი პირველი სტუმარი დავით ნარმანია ბათუმიდან, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი, საავამშვიდობისა. ბატონ დავით, მადლობა, რომ გადაცემაში იღებთ მონაწილეობას. თქვენი სტრუქტურა არის სწორედ აი ამ კოდექსის პროექტის ავტორი, როგორც ჩვენ ვართ ინფორმირებულნი, ამიტომ თავარი კითხვები თქვენ მოგემართებათ. საღამომშვიდობისა, მოგესალმებით, ვიესალმები მაესტროს მაყურებლებს. ბატონ დავით, თქვენ ბრძანეთ თქვენი ბოლო კომენტარისას, რომ საფრთხეები, რომელსაც შეიძლება შეიცავდეს ეს კოდექსი, არის არაარსებითი. ეს ნიშნავს იმას, რომ რაღაც ტიპის საფრთხეები თუნდაც არაარსებითი თქვენი დასტურითაც ამ კოდექსში არის? არა, ეს ამას არ ნიშნავს, უბრალოდ როცა საპატრიარქოს მხრიდან გაკეთდა შესაბამისი განცხადება, ზუსტად იმ დღეებში ჩვენ ბოლო 2 დღის განმავლობაში აქტიურად ვიხილავდით კოდექსის პროექტს და შესაბამისად ყველა შენიშვნები, წინადადებები, რაც არსებობდა სხვადასხვა მხრიდან, ჩვენ ისინი მაქსიმალურად გავითვალისწინეთ და დავხვეწეთ. ზუსტად იმ დღეებში 2 დღის განმავლობაში ჩვენ შეხვედრები ჰქონდა საქართველოს მთავრობის ცალკეულ წევრებთან, ჰქონდა შეხვედრები უმრავლესობაში და გავიარეთ საკითხების მიხედვით კოდექსის პროექტი, მათ შორის სამართალდამცავებს, მათ შორის საქართველოს ფინანსთა სამინისტროს, რაც ჰქონდათ მოსაზრებები და გარკვეულ საფრთხეებთან დაკავშირებით წინადადებები.
ზოგიერთი ნაწილი ამ კოდექსისა გავაკორექტირებთ, თუმცა ამას მოყვა, ასე ვთქვათ, პარალელურ რეჟიმში მეორე დღეს განცხადების გაკეთება და მე ზუსტად თქვი ის, რომ იქ სადაც კი იოტისოდენა, მაგრამ მაინც საფრთხეებზე იყო საუბარი ჩვენი ოპონენტების მხრიდან ან შიგნიდან, ესეთ შემთხვევაში ჩვენ ისინი მაქსიმალურად გავითვალისწინებთ და გავაკორექტირებთ. ბატონ დავით, ესე იგი თქვენ თუ მე სწორად გავიგე, ადასტურებთ იმას, რომ პატრიარქის შენიშვნის შემდეგ ამ კოდექსის პროექტში შევიდა კონკრეტული ცვლილებები, ვინაიდან საფრთხეები შესაძლებლობა დახვეწეთ, პატრიარქის შენიშვნის შემდეგ არა, პატრიარქის შენიშვნამდე 2 დღით ადრე ქონდა ჩვენ ზუსტად განხილვები ამ საკითხთან დაკავშირებით. პატრიარქის განცხადებამდე 3 დღით ადრე მე შევხვდი მის უწმინდესობას, საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს და ქონდა ამ საკითხებზე საუბარი, დაახლოებით 9 საათი ვსაუბრობდით და მე გამოვთქვი მზაობა იმასთან დაკავშირებით, რომ თუ კითხვები არსებობდა საპატრიარქოს მხრიდან, ჩვენ განვიხილავდით მას და დეტალურ ინფორმაციას მივაწვდით საპატრიარქოს ამ კვირის ბოლოს, პარასკევს ან შაბათს უნდა დაგეგმილიყო ეს განხილვა, თუმცა ასე ვთქვათ, როგორც ჩანს, საპატრიარქომ იჩქარა უფრო ამ განცხადების გაკეთება და გავრცელება, რაც გავრცელდა მათის მხრიდან, თუმცა ამ დროს უკვე ის საკითხები, რაზეც საუბარია პატრიარქის განცხადებაში, შიგნიდანაც არსებობდა გარკვეული მოსაზრებები ამ საკითხებზე და ნაწილობრივ იქნა, ასე ვთქვათ, ეს ნორმები კორექტირებული, თუმცა არსებითი ხასიათის, ასე ვთქვათ, განხილვების შედეგად მისი მოდიფიცირება ბოლო დღეების განმავლობაში არ განხორციელებულა. ბატონ დავით, როდესაც თქვენ შეხვდით მის უწმინდესობას, მისი პოზიცია იყო ასეთი კატეგორიული, როგორც ქადაგების დროს, თქვენ ანუ იცოდით მისი ასეთი პოზიციის შესახებ, რომელიც მოგვიანებით შევიტყეთ ჩვენ 3 დღის მერე, როგორც თქვენ ბრძანებთ. ესეთი კატეგორიულობა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, არ ყოფილა უწმინდეს რა, ასე ვთქვათ, ტონითაც ჩვევია საუბარი, ჩვეულებრივი საუბარი გქონდა და ვისაუბრეთ ამ საკითხებზე. სიღრმეებში ნამდვილად არ შევსულვართ, იმდენად რამდენადაც ვაპირებდით კოდექსის პროექტის პრეზენტაციას საპატრიარქოში და ამიტომ მე, ასე ვთქვათ, ძალიან წვრილმანი დეტალები მასთან არ განვიხილია, მაგრამ თქვი მზაობა იმასთან დაკავშირებით, რომ ყველა კონკრეტულ, ასე ვთქვათ, მოსაზრებაზე და საფრთხეზე ჩვენ მზად ვიყავით არგუმენტირებულად გვეპასუხა. თქვენ როგორ აღიქვით ეს პოზიცია საპატრიარქოსი და პირადად პატრიარქის ბატონ დავით, პოზიცია, რომელიც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს ხელისუფლებამ თუ პოზიცია რიგითი მოქალაქის, რომელიც შეიძლება ჩვეულებრივ პოზიციად დარჩეს და არანაირად არ იყოს ასახული კანონ პროექტში, კოდექსის პროექტში უფრო სწორად. პირველ რიგში რასაკვირველია უწმინდესის და უნეტარესის მოსაზრება ყოველთვის საინტერესოა და გასათვალისწინებელია, თუმცა ეს ის შემთხვევაა, როდესაც საკმაოდ დიდ დოკუმენტთან გვაქვს საუბარი, საკმაოდ სქელტანიანი დოკუმენტია და ძალიან დეტალური განხილვა სჭირდება მას. ბუნებრივია უწმინდეს არ ექნებოდა არც ამის დრო და არც ამის საზრებლობა, მაგრამ ის ადამიანები, ვინც ეს დეტალურად ნახეს და განიხილეს, იყვნენ ვალდებული, რომ მიეწოდებინათ უფრო დეტალური ინფორმაცია ამ საკითხთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, რომ ესეთი, ესე ვთქვათ, მწვავე საფრთხე ნამდვილად არ არსებობდა ამ პერიოდისთვის და მით უმეტეს, როცა ჩვენი მხრიდან მზაობა არსებობდა განხილვასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ესეთი ტონის განცხადება ცოტა, ასე ვთქვათ, ჩემთვის გასაკვირი იყო, თუმცა რაც არის ბუნებრივია. ჩვენ კიდევ ერთხელ ვაცხადებთ იმას, რომ საფრთხეები ამ დოკუმენტთან მიმართებაში ნამდვილად არ არსებობს, მით უმეტეს ის საკითხები, რა საკითხებიც არის წამოწეული, არის განეიტრალებული და არც თავდაპირველ ვერსიაშიც არ ყოფილა საკითხები ესე მწვავედ წამოწეული, არ არსებობს. მე კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ რაღაცა რეგიონალისთან დაკავშირებული ან სეპარატისტთან დაკავშირებული საფრთხეები. ჩვენი კოდექსი გულისხმობს იმას, რომ ადგილობრივი თვითმმართველობები იყვნენ უფრო მეტად ძლიერები, რომ მათ ადგილზე სამეურნეო უფლებამოსილებები პირველ რიგში განახორციელონ და ხალხს მიაწოდონ ის საზოგადოებრივად აუცილებელი სიკეთეები, რაც მათ ჭირდებათ. ანუ წმინდა სამეურნეო ფუნქციები, რომ თვითონვე შეასრულონ ადგილზე, ამას გულისხმობს. ჩვენი კოდექსი გულისხმობს უფრო მეტი დემოკრატიის განვითარებას ადგილებზე და ნელ-ნელა
გულისხმობს იმას, რომ თვითონ მოსახლეობა მეტად აქტიურად იყოს ჩართული გადაწყვეტილების მიღების პროცესში და თბილისიდან არ უკარნახოთ ყველაფერი და თბილისიდან არ ვასწავლოთ, ასე ვთქვათ, ამ ადამიანებს მათ რა ჭირდებათ, მათ ყველაზე კარგად იციან ის თუ რა ჭირდებათ და შესაბამისად აქედან გამომდინარე ეს ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხები თვითმმართველობა მათ ადგილზევე უნდა მოუგვაროს. ამას გულისხმობს ჩვენი კოდექსის პროექტი. ბატონ დავით, როდესაც თქვენ ბრძანებთ რომ დაიხვეწა და მოდიფიცირდა ეს ვერსია, რომელიც ერთი კვირის წინ არსებობდა თუნდაც, შეგიძლიათ გითხრათ კონკრეტულად რა მიმართულებებში, ცოტა უფრო მეტი დეტალი რომ გითხრათ, რა დახვეწეთ, რა შეცვალეთ? კონკრეტულად ჩვენი კოდექსის პროექტის მიხედვით საუბარი იყო იმაზე, რომ ისეთ ქალაქებში, სადაც 15000-ზე მეტი მოსახლე ცხოვრობს, ესეთი ქალაქები გამოიყოფოდა და გახდებოდა თვითმმართველი ქალაქები, სადაც პირდაპირ წესით მოხდებოდა მერების არჩევა. ესეთი 13 ქალაქი ჰქონდა ჩვენ, თუმცა დისკუსიის დროს და როცა კენჭი უყარეთ ჩვენ უმრავლესობაში თავების მიხედვით როცა ვიხილავდით, მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ჯერჯერობით გამოიყოს მხარის ცენტრებში არსებული ქალაქები, ხოლო იქ დარჩენილი სოფლებისგან შეიქმნას თვითმმართველი თემები. ეს იყო ერთი საკითხი, რაზეც შევთანხმდით. მეორე მოკლედ რომ დავაზუსტოთ აქვე, რამდენი ქალაქი ხდება თვითმმართველი ამ დროისთვის არსებული კოდექსის მიხედვით? ესეთ შემთხვევაში ეს იქნება 7, ნაცვლად ჩვენს მიერ თავდაპირველად შემოთავაზებული 13-ისა, ანუ პირველ ეტაპზე უფრო მცირე რაოდენობით ვიწყებთ. მეორე, რაზეც იყო საუბარი, ეს იყო საზოგადოებრივი თვითმმართველობები სოფლებში, სადაც მოსახლეობა შეეძლო ჩამოეყალიბებინა ესეთი ფორმის გაერთიანება იმისათვის, რომ ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხებზე ემუშავათ და ეს საკითხიც ის წესრიგიდან მოიხსნა და იქნება მხოლოდ და მხოლოდ თვითმმართველ ქალაქებში და იქნება თვითმმართველობა თემებში. ორივეს ეყოლება თვითმმართველ ქალაქს ეყოლება არჩეული მერი, ხოლო თვითმმართველ თემებს ეყოლებათ არჩეული გამგებელი. ასევე საუბარი იყო გრანტის მიღებასთან დაკავშირებულ საკითხებზე და იქ დაკონკრეტდა, რომ გრანტის მიღება ფინანსთა სამინისტროსთან შეთანხმებით მოხდება. ესეთი საკითხები იდგა დღის წესრიგში და ესეთი მოდიფიცირება გავაკეთეთ ჩვენ, როცა შეგვიძლია ჩამოთვალოთ ბატონ დავით 7 თვითმმართველი ქალაქი, რომელიც ამ ეტაპისთვის უკვე ნამდვილად თქვენი აზრით მიიღებს დამოუკიდებლობას მეც. ესენი იქნებიან ზუგდიდი, ოზურგეთი, ამბროლაური, გორი, თელავი. ანუ ყველა დღეს არსებული მხარის პირობითი ცენტრი. ახალციხეც ალბათ ხომ? სადაც ქალაქები, ახალციხე რა თქმა უნდა, სადაც გამოიყოფა ქალაქები თვითმმართველ ქალაქებად, ხოლო სოფლებში ჩამოყალიბდება თვითმმართველი თემები, რომელთაც ასევე, ასე ვთქვათ, შესაბამისი სამთავრობო კომისია, რომელიც თვითმმართველობასთან კონსულტაციების საფუძველზე იმუშავებს, შეიმუშავებს, ასე ვთქვათ, მათი დაყოფის პრინციპებს და შემდგომ დაამტკიცებს საქართველოს პარლამენტი. ბატონ დავით, ძალიან მოკლედ თუ შეგიძლიათ გითხრათ აი მოდელი, როგორ იმუშავებს ცენტრალური ხელისუფლება აი ამ თვითმმართველ ქალაქებთან და რგოლებთან. სად გადის ეს დამოუკიდებლობის ზღვარი და სად აქვს უფლება ცენტრალურ ხელისუფლებას ახალი კოდექსის მიხედვით რომ ჩარევა მოხდეს თუნდაც საბიუჯეტო საკითხებში? პირველ რიგში უნდა ითქვას ის, რომ თვითმმართველობებსა და ცენტრალურ ხელისუფლებას შორის ზღვარი გადის იმაში, რომ თვითმმართველობებს თავისი მკაფიო უფლებამოსილებები ექნებათ ამ კანონით. ეს არის ადგილობრივი მნიშვნელობის პრობლემების მოგვარება, როგორიც არის სანიაღრო მეურნეობის მოწყობა, ნარჩენების გატანა, სასოფლო გზების მოწესრიგებასთან დაკავშირებული საკითხები, სოფლის წყალმომარაგება, ანუ ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხების მოგვარება და მოწესრიგება იქნება თვითმმართველობის უფლებამოსილება და კანონში უფრო მკაფიოდ გაიწერა ეს საკითხები. ცენტრალური ხელისუფლების როლი იქნება ის, რომ საერთო სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის საკითხებზე იმუშაოს, განსაზღვროს სტანდარტები, წესები და რეგულაციები ადგილობრივი თვითმმართველობებისათვის, განახორციელოს ადმინისტრაციული ზედამხედველობა თვითმმართველობის საქმიანობებზე, ანუ ამ შემთხვევაში კანონები, უпростоრად კანონქვემდებარე აქტები,
სამართლებრივი დოკუმენტები, რომლებიც იქნება მიღებული მათი მხრიდან, ისინი აუცილებელ სამართლებრივ ექსპერტიზას გაივლიან სახელმწიფო კანცელარიის შესაბამის სამსახურში, ხოლო რაც შეეხება საბიუჯეტო საკითხებს, თვითმმართველობებს ექნებათ კანონით საკუთარი შემოსავლები, მაგრამ ღარიბი თვითმმართველობები ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან იქნებიან გათანაბრებულები, ანუ მიეცემათ გათანაბრებითი ტრანსფერი. ბატონ დავით, უფრო კარგად რომ გაიგოს ჩვენმა მაყურებელმა, თუ არსებობს მოდელი მსოფლიოში განვითარებული დემოკრატიის ქვეყნებს გულისხმობ, რომელსაც მიამსგავსეთ მუშაობის დროს საქართველოში შესაძლო თვითმმართველობის მოდელი, ვის გავს? ვის დაემსგავსება, რომელი ქვეყნის ან შერეული მოდელი, თუ შეგიძლიათ გითხრათ, რომ უფრო კარგად მიხვდეს მაყურებელი, რაზე საუბრობთ? ჩვენ რასაკვირველია, არ გამოგვიგონებია ახალი ველოსიპედი, ძალიან ბევრ ქვეყანაში, დასავლეთ ევროპის, აღმოსავლეთ ევროპის, ასევე მსოფლიოს სხვა ქვეყნებში ადგილობრივი თვითმმართველობის სისტემები განვითარდა წლების განმავლობაში და ბევრ მათგანში ახლაც ვითარდება, ამიტომ სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილებას ვეცნობოდით ჩვენ წლების განმავლობაში, ეს ჯგუფი, რომელიც კანონპროექტებზე მუშაობდით, ვიცნობდით ამ საკითხებს და უცხოურ გამოცდილებას. ჩვენ ყავდა 6 თვის განმავლობაში პოლონელი მრჩეველი, რომელიც პოლონეთში თავის დროზე ამ რეფორმის ერთ-ერთი თანაავტორი იყო, ის ჩვენ სამინისტროს იმუშაობდა უშუალოდ ადგილზე და უცხოური გამოცდილების შესახებ და განსაკუთრებით პოლონურ გამოცდილებაზე გვიზიარებდა თავის მოსაზრებებს. ასევე რამდენიმე სხვა ქვეყნის მოდელი ავიღეთ და აქედან გამომდინარე შევიმუშავეთ ჩვენი ქვეყნისთვის ეროვნული მოდელი, რომელიც ფიქრობთ, რომ იმუშავებს. ყველაზე მთავარი არის ამ მოდელის მიხედვით ის, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა და ადგილობრივი მოქალაქეები ახლოს იყვნენ ერთმანეთთან და თვითმმართველობას შესწევდეს უნარი მოაგვაროს ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხები ადგილზევე. ეს არის მთავარი და ამოსავალი პრინციპი, განიტვირთოს ცენტრალური ხელისუფლება ადგილობრივი მნიშვნელობის სამეურნეო ფუნქციების შესრულების გარდა მან უფრო მეტად საერთო სახელმწიფოებრივი და სტრატეგიული მნიშვნელობის საკითხებზე იმუშავა. და ფინალში ბატონ დავით, აუცილებლად მინდა გკითხოთ, პრესაში ვრცელდება ინფორმაცია არც თუ ისე დაზუსტებულ წყაროებზე დაყნობით, მაგრამ მაინც რომ თქვენ აღარ ხართ თბილისის მერობის ერთადერთი ალტერნატივო კანდიდატი ქართულ ოცნებაში, შეგიძლიათ ეს დაადასტუროთ, ანუ არყოთ? ეს არის აბსოლუტური ჭორები, რომლებიც მოიგონეს ცალკეულმა, ასე ვთქვათ, არ ვიცი მედია საშუალებებმა თუ ამ მედია საშუალებებს მიაწოდეს რაღაცეებმა ეს ინფორმაცია, ეს არანაირად არ არის დაკავშირებული თვითმმართველობის კანონმდებლობასთან და მის გარშემო არსებულ აჟიოტაჟთან, მით უმეტეს ეს აჟიოტაჟი არ არის, ასე ვთქვათ, რეალურ და მყარ საფუძველზე არსებული აჟიოტაჟი, ამიტომ არის ის, რომ ჩვენ მაქსიმალურად დეტალურად ვაკეთებთ განმარტებებს, მაქსიმალურად დეტალურად ვიხილავთ ამ საკითხებს ყველასთან, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა გაიგოს ამის რეალური არსი და ის, რომ ეს არის პროგრესული ნაბიჯი ჩვენი ქვეყნის დემოკრატიის გზაზე, ხოლო რაც შეეხება თბილისის მერობასთან დაკავშირებულ საკითხს, ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, მე ვარ დასახელებული და მაქვს სრული მხარდაჭერა ძირითადი პოლიტიკური გადაწყვეტილების მიმღები პირებისგან, მე ვამზადებ ჩემს ხედვებს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ წარმომიდგენია მე დედაქალაქის მართვა, დაინიშნება არჩევნების თარიღი და ყველაფერს ნახავთ გზადაგზაჯობია, არა უჩქარდა. თქვენ ახლა ახსენეთ ძირითადი გადაწყვეტილების მიღების პოლიტიკური ძალები, რაც იმას ნიშნავს, რომ ხართ ბუნებრივია ინფორმირებულნი, რომ ძალიან ბევრი შესაძლოა არა, მაგრამ რამდენიმე უფრო სწორად, თუნდაც დეპუტატიც აპროტესტებს იმას, რომ თქვენ ხართ მერობის კანდიდატი. რა შეგიძლიათ მათ უპასუხოთ? არა, ჯერ მხოლოდ ერთმა დეპუტატმა გამოხატა. ღიად ერთი, თუმცა კულუარულად არაერთი, შეგვიძლია ასე ვთქვათ. საჯაროდ მოსაზრებები. ვერ გეტყვით ახლა კულუარულად ვირას ფიქრობს, ყველას აქვს ფიქრის და მოსაზრებების, ასე ვთქვათ, და საკუთარი აზრის საშუალება, ისევე როგორც მოფიქრებისა, ასევე გამოხატვისა. მე სხვა რაიმე ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით არ მაქვს და ვერ დავადასტურებ. მადლობა დავით ნარმანიას, რომელიც პასუხობდა პოლიტმეტრის შეკითხვებს. თვითმმართველობის თემით გადავდივართ